ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ჰიდროგრაფიული სამსახურის სინოპტიკური სამმართველოს ინფორმაციით, ფოთის სანაპირო ზოლზე სინოპტიკოსები 2 სექტემბერს ჰაერის ტემპერატურას დღისით +24-26 გრადუს, ღამით კი +19-21 გრადუს ვარაუდობენ. 3 სექტემბერს ცვალებადი მოღრუბლულობა მოსალოდნელი, ჰაერის ტემპერატურა დღისით +25-27 გრადუსი, ხოლო ღამით +20-22 გრადუსი დაფიქსირდება. 4 სექტემბერს ჰაერის ტემპერატურა დღისით +27-29 გრადუსი, ღამით +20-22 გრადუსი იქნება.